რუსთაველის ჯამში გაყიდება, არა მხოლოდ. თუ გულშემატკივრავს რუსული კანონის მიღებას და ქართულ ოცნებას. აი ამ კითხვაზე ყველა მოქალაქემ პასუხი გავცეთ გულწრფელად და ყველა თავისი სინდისის თანახმად იმოქმედოს. გშინია ოცნების ლიდერად თქვენი? ეს არის პრობლემა. ვის ჩვენი, ხალხის, თქვენის, ჩემის და ყველასი. აქ არაფერ შუაში აღარ არის პოლიტიკური, ვიწრო პარტიული აქ მიმდინარეობები. აქ არის ან ეროვნული ინტერესი, ან რუსული ინტერესი, ხო? დიახ. ხელისუფლება, რომელსაც არ აქვს არანაირი მორალური ჰიგიენა, არანაირი ზნეობა. პრემიერ-მინისტრი, რომელიც თავხედობის რეკორდერს ხდის. ჯერ გით უდგას გერმანიის კანცლერი და გერმანიის კანცლერს ეუბნება, რომ თქვენთან გერმანიაშიც არის ანალოგიური კანონი, რომელსაც ჩვენ ახლა ვიღებთო და იქვე პასუხობს გერმანიის კანცლერი. მსგავსი კანონი ჩვენ არ გვაქვსო. და ახლა ასეთ ადამიანებს, ვისაც არანაირი სინდისი, მორალი, ადამიანობა არ აქვს და აი ამ არაადამიანობით, ამორალურობით უნდა რუსეთს მიყიდოს ჩვენი სახელმწიფო, ამაზე გამიშვით.